strada ci spieghi un negozio dei investimenti fragili. Pretenzia, fai dei chi? Cadi! Alma, hai interesse, scendi strada, ci sei distratto. Guarda. ოჯახში ძალადობა ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული და გავრცელებული ძალადობის ფორმაა. იგი მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში არსებობს და საზოგადოების ყველა ფენას მოიცავს. საზოგადოებრივი პროკურატურის ფარგლებში დღეს ამ ინფორმაციის მიღება გაზიარება საზოგადოებრივ კოლეჯში. კავკასიონის სტუდენტებს ჩაუტარდათ. ჩვენ დასაუბრდით ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენებზე, კიდევ გადაგვაწყვეტია, რომ გაგვეგრძელებინა მსგავსი სემინარები. მოსწავლეებისთვის, სტუდენტებისთვის, პედაგოგებისთვის, ასევე სრულიად ჩავატაროთ ის იქნება მანდატურები ჩაულებრივად და რა თქმა უნდა, გეგმავთ მთლიანად საქართველოს მასშტაბის გავსახსნის მონაზრები ჩატარებას. სტუდენტების თქმით, ამ საკითხზე ინფორმირება აუცილებელია, რადგან არავინაა დაზღვეული ოჯახში არსებული ძალადობისგან. ამიტომაც მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, თუ როგორ მოვიქცეთ ამ შემთხვევაში. პროკურორი აღნიშნავს, რომ ღონისძიება ემსახურება საზოგადოებაში და კონკრეტულად მოზარდებში ცნობიერებისა და ინტერესების ამაღლებას. აღნიშნული ღონისძიებები და მსგავსი ხასიათის ხომ არ ტარდება მხოლოდ ოჯახური დანაშაულების თემაზე, ტარდება ასევე ავტოსატრანსპორტო დანაშაულების ფარგლებში, ასევე სხვა დანაშაულებთან დაკავშირებით, რათა ამაღლდეს საზოგადოების ცნობიერება. ღონისძიება ემსახურება საზოგადოებაში და ამასაკის ბავშვებში ცნობიერების ამაღლებას, რათა შემცირდეს აღნიშნული დანაშაულების გავრცელება, ამაღლდეს მათი ცნობიერება და გაიზარდოს მიმართვიანობა ასეთი დანაშაულების ჩადენის შემთხვევაში. ყოლა დაუშვებელია ჩემი აზრით ოჯახში ძალადობა, სადაც ბავშვები არიან უმეტეს. მათის გაგებისთვის ალბათ რომ კარგად შეიცნოს ინფორმაცია მოზარდეთ თაობამ. და გაიგებს ოჯახური ძალადობის შესახებ და იმედია ისინიც მიხვდებენ, ვინც ძალადობენ თავის ცოლებზე და დედებზე, ასევე შვილებზეც. ფაქტი ერთია, ოჯახში ძალადობა მძიმე სახე მიიღო. ამიტომ პროკურორების მიერ ჩატარებული ტრენინგები კანონის ფარგლებში თავდაცვას ასწავლის. მსგავსი ტრენინგების ჩატარება ქუთაისის მასშტაბით კიდევ გრძელდება.